საქართველოს ფარმაცევტულ ბაზარზე არსებულ ვითარებას ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია აფასებს. ყაზახეთში მიმდინარე სესიაზე განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა ის რეფორმა იყო, რომელიც საქართველოში ცოტა ხნის წინ დაიწყო. იგულისხმება წამლებზე რეფერენტული, ანუ ზღვრული ფასების დაწესება და თურქეთის ბაზრის გახსნა. შეფასებები პოზიტიურია, თუმცა რეკომენდაცია, რომ ეგრეთ წოდებული ზღვრული ფასი უფრო მეტ მედიკამენტზე დადგინდეს და იმ პრეპარატების ჩამონათვალი გაიზარდოს, რომლებსაც სახელმწიფო ასუბსიდირებს. Კიდევ ერთი სიახლე ჯანდაცვის სამინისტრო მალე ონკოლოგიური დაავადებების მქონე მოქალაქეებისათვის საჭირო მედიკამენტებს პირდაპირ მწარმოებლებისგან შეიძენს, რაც ფას კიდევ უფრო შეამცირებს და შესაბამისად უფასოდ გასაცემი წამლების რაოდენობას გაზრდის. Საქართველო როგორც მედიკამენტების ხელმისაწვდომობისთვის გატარებული რეფორმების ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი. Სწორედ ასე წარადგინეს ჩვენი ქვეყანა ასტანაში გამართულ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონული კომიტეტის 73 სესიაზე. რეგიონულმა დირექტორმა რეფერენტული ფასების განსაზღვრასა და რეგულირებაზე ისაუბრა, რამაც მედიკამენტებზე, მათ შორის ონკოლოგიურ პრეპარატებზე ფასები საქართველოში მნიშვნელოვნად შეამცირა. Tu halks are cu 600 de bloba, gada i-a dus puli echipten, asa sluelat, an medicamentebis tuis, esim holot practic uli problema araris, es etic uli problema, imitom rom adamiene bi cargaven dobastam iantim taurobebis mimart, chuen mimart, tum tsarsebobs beuri cargi magaliti. Ahlahan bim copepodi umșoeni rest piliși, sa cartolo și rata gan mehila janda suis ministertan, paton zura bazara șultan turogor muaherkes pasebis regulaciaze, referentul pasebze irtiani samușa ostarmart, ramat sabolod oncologi ur medicamentebze pasebis ormuțta huti procenti cem sirebi 600 de bloba. Შექმნა, რაც ნიშნავს, რომ ახლა საქართველოს ორჯერ მეტი მედიკამენტების შესყიდვის საშუალება აქვს. Oncologiur medicamentebze pasebis 45% chemtsirebis shemdeg sakhmtsipos akhla ramdenime prioritetuli mimrtuleba aks. Mat choris pirvelodi jandatsvis reformis khelshetsqoba, sazogadoebrivi jandatsvis laboratoriebisa da kadrebis shesadzleblobebis zrda. Soret am temebze isaubra sesiaze sitqvit gamosulisas Tamar Gabuniamats. Bolo 2 tslis ganmalobashi mtavroba mnishnelovnat gazarda dafinanseba rata miagtsios momsakhurebis srul da qovlis momtsol dafarvas im adamianebistvis visats es saqiroeba sareabilitatsio სერვისები, ასევე ონკოლოგიური დაავადებების მქონე პაციენტებისთვის. Მნიშვნელოვანი ინვესტიციები განხორციელდა ქრონიკული დაავადებებისა და კიბოს სამკურნალო მედიკამენტების დაფინანსების გასაუმჯობესებლად. Მნიშვნელოვანი ინვესტიციები ხორციელდება წინა ხაზზე მყოფი პროვაიდერების მოტივაციის გასაუმჯობესებლად და კომპეტენციის ზრდისთვის პაციენტების მოვლის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით. Სახელმწიფოს მიერ გატარებული რეფორმების შედეგებს ეხმაურება საერთაშორისო ფონდ კურაციოს ახალი ანგარიშიც, სადაც ვკითხულობთ, რომ თურქეთის ბაზრის გახსნამ და რეფერენტული ფასების შემოღებამ ფასი თითქმის ყველა კატეგორიის მედიკამენტზე შეამცირა. Ეს ტენდენცია დანახარჯების შემცირების არის პოზიტიური და მდგრადი, თუმცა პრობლემა რჩება იმ მედიკამენტებთან დაკავშირებით, რომლებიც არ არის მოქცეული სახელმწიფო სუბსიდირების პროგრამაში. Ანუ ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით 100-მდე მედიკამენტი დღეს დაფინანსებულია სახელმწიფოს მიერ ქრონიკული ავადმყოფობის მქონე ადამიანების სოციალურ დაუცველი და პენსიონერებისთვის, რაც დაახლოებით მილიონამდე ადამიანს თეორიულად უმსუბუქებს. ამ ტვირთს სიმბოლურ ფასად არის ეს მედიკამენტები მათთვის ხელმისაწვდომი, თუმცა ლიმიტები იმ პროგრამაში მაინც არ არის მაღალი. Რეფერენტული ფასების ქვეშ მოქცეული მედიკამენტების ჩამონათვალის გაფართოებაც ასევე აუცილებელია. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის 73 სესია ხვალდასრულდება და მასში ორგანიზაციის ხელმძღვანელი პირები, წევრი ქვეყნების ჯანდაცვის მინისტრები, მოადგილეები, ევროკომისიისა და იუნისეფის მაღალი რანგის წარმომადგენლები მონაწილეობენ.